ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა თამარ გლონდთან და ანა ლაპიაშვილთან ერთად. მოგესალმებით, უსმენთ რადიო მაესტროს ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა. სტუდიაში მუშაობთ თამარ გლონდი და ანა ლაპიაშვილი და ტრადიციულად სანამ გადაცემის თემაზე დავიწყებთ საუბარს, დავიწყოთ დღის მთავარი სიახლეების მიმოხილვით. მოგესალმებით და პირველ რიგში პრაღაში გაკეთებული კარასინის განცხადების შემდეგ კიდევ ერთ საკითხს მინდა ყურადღება გავამახვილო. ვლადიმერ პუტინმა საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე რუსეთში და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთს შორის სახელმწიფო საზღვრის შესახებ 2015 წლის 18 თებერვალს მოსკოვში გაფორმებული ხელშეკრულების რატიფიცირების საკითხების განხილვისას რუსეთის პრეზიდენტის ოფიციალურ წარმომადგენლად დანიშნა. ეს მას შემდეგ, რაც კარასინმა ჯერ პრაღაში გააკეთა ის კომენტარები, რომელიც ჩვენი მსმენელისათვის ცნობილია და შემდეგ უკვე დაბრუნდა მოსკოვში, ვლადიმერ პუტინის გადაწყვეტილება ძალაში შევიდა. და გავიხსენოთ რა თქვა 16 მარტს ერთ-ერთ ბოლო შეხვედრაზე კარასინმა. ის ამბობდა, რომ ოფიციალური მოსკოვისთვის საქართველოს ხელისუფლების ანტირუსული რიტორიკა მიუღებელია და დღეს მთავარი საფრთხე საქართველოში საპარლამენტო არჩევნების მოახლოება და ცხადად მზარდი ანტირუსული რიტორიკა. მისი თქმით, ამგვარ განცხადებებზე რუსეთში დასკვნები კეთდება. საქართველოს თავდაცვის მინისტრზეც გაამახვილა ყურადღება რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ და აღნიშნა, რომ ყველა პოლიტიკოსმა უნდა გაამახვილოს ყურადღება, რომ ისინი ყველაზე პატრიოტული და ხისტი მებრძოლები არიან რუსული ექსპანსიის წინააღმდეგ. თავდაცვის მინისტრმა მსოფლიოს მოუწოდა, რომ ცივილიზებული მსოფლიო უნდა გაერთიანდეს რუსული საფრთხის წინააღმდეგ. ნორმალურ საზოგადოებაში მსგავს განცხადებებს არ პატიობენ, ჩვენ თავს ვიკავებთ, მაგრამ ჩვენს მოთმინებასაც აქვს საზღვარი, აღნიშნა კარასინმა. მანვე პრაღაში მზურა ბაბაშიძესთან შეხვედრამდე თქვა, რომ კარგი იქნებოდა თუ ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონი საერთოდ გაუქმდება. მიზეზად ეუთო საპარლამენტო ასამბლეა დასახელდა, რომელიც თბილისში უნდა გაიმართოს და მასზე დასწრებას რუსი დეპუტატებიც გეგმავენ, რომლებსაც ეს კანონი დაარღვეული აქვთ და ამ კანონის შესაბამისად მათ თუკი საქართველოში შემოვლენ ან ჯარიმა უნდა დაეკისროთ, ან პატიმრობა შეეფარდოთ. ერთის მხრივ ამ საკითხთან დაკავშირებით უმრავლესობის ლიდერმა ზვიად კვაჭანტირაძემ განაცხადა, რომ არ შეიცვლებოდა კანონი და რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის მხრიდან გაკეთებული განცხადებები იყო შანტაჟი და შიდა საქმეებში ჩარევა, თუმცა ცოტა მოგვიანებით უკვე ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარემ არ გამორიცხა ის, რომ შესაძლოა კანონი შერბილდეს ან გარკვეული გამონაკლისები ამოქმედდეს სწორედ ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის მოქმედებისათვის და სესიის ჩატარებისათვის და გაიხსენეს 2013 წელს მიმდინარე საკანონმდებლო განხილვა, როდესაც ქართულ ოცნებას სურდა ცვლილებები შეეტანა ამ კანონში, თუმცა საბოლოოდ ეს ჯერჯერობით ვერ განხორციელდა, მესამე მოსმენა ვერ ჩატარდა. მთავრობის წევრებმაც დააფიქსირეს საკუთარი პოზიცია და აღნიშნეს, რომ უცვლელი რჩება პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ კანონი არ გაუქმდება იქამდე სანამ არსებობს ქართული ტერიტორიების ოკუპაციის რეჟიმი და მეორეს მხრივ ასევე ევროატლანტიკური ინტეგრაციის მინისტრმა, სახელმწიფო მინისტრმა დავით ბაქრაძემ აღნიშნა, რომ კანონში გარკვეული ცვლილებების შესატანია და ეს არ ნიშნავს, რომ საქართველოს კურსიდან უხვევს. თავად ზურა ბაბაშიძემ უკვე გაკეთებულ განცხადებებზე კომენტარი მას შემდეგ გააკეთა, რაც დაბრუნდა თბილისში. მისი თქმით, შევა თუ არა ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონში რაიმე ცვლილება ან გაუქმდება თუ არა ეს მხოლოდ პარლამენტის გადასაწყვეტია და ამაზე შეხვედრისას არ უსაუბრიათ. გარდა ამისა, კარასინის განცხადებებს საქართველოში განხილვა მოყვა იმასთან დაკავშირებით, საჭიროა თუ არა ზოგადად ამ ფორმატის შენარჩუნება. თავად რუსეთთან ურთიერთობების საკითხში პრემიერის სპეციალური წარმომადგენლის შეფასებით, დიალოგი რუსეთთან აუცილებელია და მისი შეწყვეტით არაფერი განსაკუთრებული არ შეიცვლება. ოპოზიციური ძალებისათვის კი საქართველოში კარასინის ბოლო განცხადებები გახდა მიზეზი იმის, რომ კიდევ ერთხელ გამოეხატათ საკუთარი პოზიცია ამგვარი ფორმატის არაეფექტურობის გამო და კიდევ ერთხელ მოეწოდებინათ ხელისუფლებისათვის, რომ ეს ფორმატი უნდა გაუქმდეს. თუმცა ეს ნაციონალური მოძრაობის მხრიდან საპარლამენტო ოპოზიციის წევრებიდან. მაგალითად, ირაკლი ალასანიამ დღეს აღნიშნა, რომ ფორმატის გაუქმება პრინციპში არ არის აუცილებელი. მთავარი არის, რომ საქართველოს საკუთარი პოზიციები ნათლად დაიცვას და არ იყოს ფორმატი დარღვეული. დღესვე კიდევ ერთი თემა, სწორედ რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებში იყო სოფლის მეურნეობის მინისტრის მრჩევლის განცხადება, რომელსაც ოთარ დანელია გამოეხმაურა. მისი განმარტებით ქართული მხარისთვის პრიორიტეტული ევროინტეგრაციაა და სამინისტრო სწორედ ამ მიმართულებით მუშაობს. დანელიას ეს განმარტებები მოუხდა იმის გამო, რომ მისმა მრჩეველმა სპუტნიკ ჯორჯიაში გამოქვეყნდა სათაური, საქართველოს თავის ისტორიულ ბაზარს უბრუნდება. განაცხადა ზურაბ ჩეკურიშვილმა, რომ ისტორიულად სწორედ რუსული ბაზარი არის სოფლის მეურნეობისათვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბაზარი. ეს
საკითხი, რა თქმა უნდა, გახდა ასევე ოპოზიციის კრიტიკის საფუძველი და მინისტრს მოუხდა ამ თემაზე განმარტებების გაკეთება და როგორც მოისმინეთ, მან ამ ყველაფრის გასამართლებლად აღნიშნა ის, რომ ჩეკურიშვილი არ წარმოადგენს ოფიციალურ პირს და მას საკუთარი შეხედულება აქვს რიგ საკითხებზე. და რუსეთის საელჩოსთან გააპროტესტა არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილმა პრაღაში რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის განცხადებები. აქციაში მონაწილე არასამთავრობო ორგანიზაციებმა პრაღის ფორმატის გაუქმების აუცილებლობაზეც ისაუბრეს. და შეგახსენებთ, რომ საქართველომ რუსეთთან 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ გაწყვეტა დიპლომატიური ურთიერთობები და 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ რუსეთთან ურთიერთობების საკითხებში პრემიერის სპეციალურ წარმომადგენლად დაინიშნა ზურაბ აბაშიძე. და სანამ ამ თემას და კიდევ დღეს საკანონმდებლო ორგანოში საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებულ საკითხს განვიხილავთ ჩვენ სტუმრებთან ერთად ტელეკომპანია მაესტროს თემაზეც ვისაუბროთ. საქალაქო სასამართლოსთან გაიმართა დღეს ჟურნალისტების აქცია, ეგრეთ წოდებული პირაკრული აქცია. აქციაში მონაწილეობა მაესტროს ყოფილმა გენერალურმა დირექტორმა ბაია გადაფაძემ, დამფუძნებელმა მამუკა ღლონტმა და ტელეკომპანია მაესტროს გენერალურმა დირექტორმა ბაჩო კიკაბიძემ მიიღეს. აქციის მონაწილეებმა პროტესტის ნიშნად პირზე წებოვანი ლენტები აიკრეს და მიღებული გადაწყვეტილებების გამო თბილისის საქალაქო სასამართლოს ტაში დაუკრეს. ეს იყო პერფორმანსი, თუმცა ამის პარალელურად გარკვეული ცვლილებებია კომპანიის დამფუძნებელთა პოზიციებში. თუმცა სანამ ამ პოზიციებზე გადავალთ, მე ჩვენს მსმენელს გავაცნობ აქციის მონაწილეთა განცხადებას. დღეს მათ განმარტეს თუ რატომ გადაწყვიტეს, რომ პირაკრულთა აქცია გაემართათ, მაუწყებლად ლოგოსა და სახელის გარეშე არ ხდება ჩვენი პროდუქტის იდენტიფიცირება, რაც გარკვეულ დისკომფორტს უქმნის როგორც მაყურებელს, ისე არხის თანამშრომლებს. ამის მიუხედავად ეთერის უწყვეტობას ამ დრომდე უზრუნველყოფდით. ახლა სასამართლოს სამართლიანი გადაწყვეტილების მოლოდინში ვართ. ჩვენი აქტგომით კიდევ ერთხელ ვემიჯნებით პროცესს, რომელიც მოდავე მხარეებს შორის შესაძლოა ახლა მიმდინარეობდეს და არ ვაპირებთ ვიყოთ იარაღი, რომელიმე მხარის ხელში. იმედია, ყველა მხარე მოგცემს მუშაობის შესაძლებლობას, დავა სასამართლოში გაგრძელდება და საბოლოო გადაწყვეტილება არ დატოვებს კითხვის ნიშნებს არც ჩვენთვის და არც მაყურებლისთვის, ნათქვამია აქციის მონაწილეების განცხადებაში. ამავე აქციაზე პოზიციები დააფიქსირეს მამუკა ღლონტმა და ბაია გადაფაძემ. მაესტროს ყოფილი გენერალური დირექტორი ამბობს, რომ სასამართლო ცდილობს მაესტროს ჟურნალისტებისათვის რეალურად პირის აკვრას და პროცესი უნდა დასრულდეს სამართლიანად და ისინი ელოდებიან, რომ როგორმე სასამართლოსგან მიიღონ კითხვებზე პასუხი. ამავე დროს შეგახსენებთ სწორედ დამფუძნებელთა პოზიციებს ეკააკოპიამ დავის მხარეებს მოლაპარაკების მაგიდასთან დაჯდომისაკენ მოუწოდა. მაშინ გუშინ მან საგანგებო ბრიფინგი გამართა ამ საკითხთან დაკავშირებით. ცოტა მოგვიანებით დაახლოებით საათნახევარში გახდა ცნობილი, რომ ორივე მხარისგან არსებობდა დასტური მოლაპარაკების მაგიდასთან დაჯდომის, თუმცა დღეს ცოტა სხვაგვარი ვითარებაა და ჯერჯერობით შეუძლებელი არის იმის გარკვევა არსებობს თუ არა მოლაპარაკების შანსები, იმიტომ რომ მაკა ასათიანი მაგალითად ამბობს, რომ მას არ უნდა მოლაპარაკება, ამავე დროს არსებობდა მათი მხრიდან თანხმობა. გია გაჩეჩილაძის ადვოკატი ირაკლი კორძახია აცხადებს, რომ მას არ აქვს ინფორმაცია იმაზე, რომ მაკა ასათიანი არ არის მოლაპარაკებებზე თანახმა და მოკეთ სრულიად ერთმანეთისგან გამომრიცხავი განცხადებები კეთდება ამ მიმართულებით. და კიდევ ერთი თემა, რომელიც აგრეთვე აქტუალურია, კამპანიაში ეს შენგეხება ჩართული არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები მოქალაქეებს ხვალ დაგეგმილ აქციაზე მისვლისკენ მოუწოდებენ, როგორც დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე. რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელმა განაცხადა, ხვალინდელი აქცია 13 საათზე ფილარმონიიდან მსვლელობით დაიწყება და ხვალ დაგეგმილ აქციას და კამპანიას ეს შენგეხება უერთდება რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია, მათ შორის პროფკავშირები, ქალთა მოძრაობა, სამოქალაქო საზოგადოების რეგიონული ცენტრი და აგრეთვე იქნებიან სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებიც. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ასევე ავრცელებდნენ ინფორმაციას, რომ ხვალინდელი აქცია არა მხოლოდ თბილისში გაიმართება, არამედ პროტესტის ეს ფორმა დაფიქსირდება თელავში, ზუგდიდში, გორში, ბათუმსა და ქუთაისში. არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნების იურიდიული კონსულტანტის ნინო ლომჯარიას განცხადებით, აქციაში ცნობილი სახეები, მომღერლები, მსახიობები და ჩაერთვნენ და მათი მიმართვებიც გავრცელდა. დღევანდელ პრესკონფერენციაზე ცნობილი გახდა ასევე ისიც, რომ მოქალაქეთა ინფორმირების მიზნით სხვადასხვა მეტროსადგურებთან ეს შენგეხებას ფლაიერები დარიგდება. დღეს ეს პროცესი უკვე დაიწყო. ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს წარმომადგენელმა ნიკა ჯეირანაშვილმა კი მოქალაქეებს აქციაზე მისვლისკენ მოუწოდა იმისთვის, რომ ყველამ დაიცვას საკუთარი უფლება, რათა არ ხდებოდეს ფარული მიყურადება, ფარული მოსმენები და ასე შემდეგ. არასამთავრობოების ინფორმაციით საქართველოს პრემიერ-მინისტრთანაც უნდა გამართულიყო შეხვედრა, თუმცა ეს შეხვედრა დღეს არ გამართულა და მათთვის შეხვედრის
თარიღი უცნობია. ისინი გიორგი კვირიკაშვილთან შეხვედრას ითხოვენ იმისთვის, რომ უშუალოდ მისგან მოისმინონ პასუხები კითხვაზე, როგორ აპირებს ხელისუფლება არსებული პრობლემის გადაჭრას, პრევენციას და დამნაშავეების გამოვლენას. ჯერჯერობით ცნობილი არ არის პოლიტიკური პარტიები შეუერთდებიან თუ არა არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ დაგეგმილ აქციას, თუმცა დღეს ცნობილი გახდა, რომ თავისუფალი დემოკრატები არის ის პარტია, რომელიც შეუერთდება ამ დაგეგმილ აქციას. ირაკლი ალასანიამ განაცხადა, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი, რომ ხელისუფლებამ და ამ საშინელების ორგანიზატორებმა დაინახონ, რომ საზოგადოება ერთსულოვანია, საზოგადოებას ვერ შეაშინებდა, ვერ ამოაგდებ იმ მიზნებიდან, რომ შევქმნათ ლიბერალური დემოკრატიული ქვეყანა. აღნიშნავდა დღეს ირაკლი ალასანია თემაზე საუბრისას. არასამთავრობოებმა მოუწოდეს ყველა პოლიტიკურ პარტიას, რომ აქციაზე მისვლის შემთხვევაში ისინი არ გამოჩნდნენ იქ როგორც კონკრეტული პოლიტიკური ძალის მაიდენტიფიცირებლები, არამედ იყვნენ ჩვეულებრივი მოქალაქეების პოზიციით და ამას დაეთანხმა კიდეც თავისუფალი დემოკრატების ლიდერი. სავარაუდოდ აქციაზე ბევრი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელს ვიხილავთ, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ რომელიმე მათგანი არის აქციის ორგანიზატორი. აქციას ორგანიზებას უწევენ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და ის ხვალ ფილარმონიასთან დაიწყება და მშვიდობიანი მსვლელობით გაგრძელდება. და უკვე შეგვიძლია, რომ ჩვენს სტუმართან ერთად განვაგრძოთ თემა პრაღაში გაკეთებული კარასინის განცხადება, ვლადიმერ პუტინის გადაწყვეტილება და დღეს საკანონმდებლო ორგანოში მიმდინარე მოვლენები. გიორგი კანდელაკი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრია, რადიო მაესტროს პირველი ნაწილის სტუმარი. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენ შეკითხვებს. ბატონო გიორგი, თქვენი პარტიის პოზიცია პრინციპში არც აქამდე ყოფილა დამალული და არც რამე შეცვლილა ბოლო წლების განმავლობაში კარასინი აბაშიძის შეხვედრასთან დაკავშირებით, თუმცა მინდა დღევანდელ პუტინის გადაწყვეტილებაზე გავამახვილოთ ყურადღება, როდესაც მან კარასინი დანიშნა მის წარმომადგენლად 18 თებერვალს მოსკოვში გაფორმებული ხელშეკრულების რატიფიცირების საკითხებში განსახილვად ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთსა და მოსკოვს შორის. გუშინდელი განცხადების შემდეგ დამატებით კიდევ ეს ნაბიჯი რა სიგნალი არის საქართველოსთვის? მე ვფიქრობ, ეს ნაბიჯი პუტინის მხრიდან კიდევ ერთხელ ადასტურებს, რასაც ჩვენ მთელი წლებია ვამბობთ, რომ დათმობებით და სუვერენიტეტის განიავებით არ მიიღწევა თავისუფლება და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. ბიზნევანიშვილის დაპირება, რომ იგი დაალაგებდა ურთიერთობებს რუსეთთან, ყველა სხვა დაპირებასთან ერთად აღმოჩნდა ტყუილი. როგორ შეიძლება ურთიერთობების დაალაგებად მივიჩნიოთ ის, რომ ყოველ კვირას, ყოველ თვე გვესმის საოკუპაციო ხაზის გადმოწევა, როგორ შეიძლება მივიჩნიოთ ურთიერთობების დაალაგებად, რომ ხშირად ხდება ჩვენი მოქალაქეების უფრო მეტად გატაცება, როგორ შეიძლება ურთიერთობების დაალაგებად მივიჩნიოთ ის, რომ ჩვენ ქვეყნის ტერიტორიაზე მტრული სახელმწიფოს პროპაგანდას აფინანსებს საქართველოს ცენტრალური ბიუჯეტი, რაც შეეხება ბატონი კარასინის აი ამ თანამდებობის დანიშვნას, ეს რა თქმა უნდა არის იმის დადასტურება, რომ ეს დათმობები არა აკმაყოფილებს პუტინს, მას სულად სჭირდება საქართველოს დამონება, რომ საქართველოს როგორც დამოუკიდებელი ქვეყანა აღარ არსებობდეს და თუ კი საქართველოს მთავრობა გააგრძელებს ბატონ კარასინთან მხარის საქმის დაჭერას, ეს ძალაუნებურად პოლიტიკურ რეალობაში ნიშნავს იმას, რომ ნაწილობრივ ერთგვარად საქართველოს მთავრობა აღიარებს ოკუპაციის, ესე ვთქვათ, ოკუპირებული ტერიტორიების სუვერენიტეტს, რის ლეგიტიმაციასაც ცდილობს ოკუპანტის სახელმწიფო. ბატონ გიორგი, უშუალოდ კარასინის განცხადებები რომ შევაფასოთ, რომელიც გაკეთდა და რომლებიც მძამწვავე იყო. როგორი თქვენი შეფასება იყო შეფასებები, რომ ეს არის პირდაპირ შანტაჟი, ეს არის მუქარა. როგორ აფასებთ თქვენ კარასინის განცხადებებს და როგორი უნდა ყოფილიყო ადეკვატური რეაქცია საქართველოს ხელისუფლების მხრიდან და ზოგადად აქედან მხრიდან როგორ აფასებთ რეაქციებს? ეს არის შანტაჟიც, მუქარაც, შეურაცხყოფაც საქართველოს ჩვენი ქვეყნის არ არის საუბარი ხელისუფლებაზე, ქვეყანას მთავრობა წარმოადგენს, კი ბატონო, ლეგიტიმაცია აღარ აქვს, მაგრამ არჩეული მთავრობა არის, მაგრამ აქ თავარი არის რა ხეირს ნახულობს ქვეყანა ამა თუ იმ ნაბიჯისგან. ხეირი უბრალოდ არ არსებობს. მაგალითად, საქართველოს მთავრობა არ აყენებს, იცით რომ სტრასბურგის სასამართლოში საქართველოს მოიგო თავის დროზე შეტანილი სარჩელი 2006 წელს 10,000-ობით ადამიანი რომ გამოყარეს რუსეთიდან, მათთვის კომპენსაციის შესახებ. ამ ადამიანებმა უნდა მიიღონ 10,000-ობით დადგენილი არ არის ზუსტად ოდენობა კომპენსაციის. ამაზე შეთანხმება უნდა ყოფილიყო, მაგრამ ამ დრომდე არ შემდგარა. იმიტომ რომ საქართველოს მთავრობა უბრალოდ საქართველოს მთავრობას არ აინტერესებს ამ ადამიანების ბედი და კომპენსაციის საკითხს, ოდენობის საკითხს არც აბაშიძე კარასინის ფორმატში და არც ჟენევის ფორმატში არ ახდენს. აი ეს არის კონკრეტული ზიანი. და ხეირი მე და სარგებელი საქართველოსთვის ვერაფერი ვერ დავინახე ამ
ფორმატში. მან პრაქტიკულად კიდევ ერთხელ დააყენა საკითხი, რომ ოკუპაციის შესახებ კანონი არის გადასახედი, როგორც რუსული მხარე, გასაუქმებელი უბრალოდ. ქართული მხარე ამბობს ხელისუფლების მხარე, რომ შესაძლოა გადაიხედოს. ამავე დროს ეუთოს თქვენი პოზიცია ცნობილი არის 2013 წელს ნახეთ, რომ ყველანაირი ბერკეტი იყო გამოყენებული პროცედურული ომის ჩათვლით პარლამენტში, რომ ეს კანონი არ შეცვლილიყო. ეუთოს ასამბლეის ჩატარების შემთხვევაში თქვენ როგორ ფიქრობთ, რა იქნება სწორი ნაბიჯი იმისათვის, რომ ეუთოს თქვათ ლიდერების პოზიციაც იქნას დაკმაყოფილებული და ყველა მხარეს და ყველა ქვეყნის წარმომადგენელს შეეძლოს მონაწილეობის მიღება. დიახ, საქართველო არის დამოუკიდებელი სუვერენული სახელმწიფო. 25 წლის წინ 1991 წლამდე საქართველო საერთოდ არ იყო სახელმწიფო. საქართველოს არ გააჩნდა დამოუკიდებლობა. 25 წელი ისტორიისთვის არაფერი არ არის. ეს დამოუკიდებლობა მიაჩნია მიუღებლად რუსეთის ფედერაციას. ამაზე არის საუბარი და ამაზე იყო საუბარი 1999 წლიდან როცა ეს ყველაფერი დაიწყო, ხო? ამიტომ თუ ჩვენ ვართ სუვერენული სახელმწიფო, ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი სუვერენიტეტი. თუ ჩვენ სუვერენიტეტს არ დავიცავთ, მაშინ სახელმწიფო და ქვეყანა საერთოდ აღარ ვარ და გავხდეთ ყველანი მონები, ხო, რუსეთის მონები. თუ ეს მთავრობის არჩევანი არის, ამ არჩევანის ხოლმე შესმის საშუალებას, რა თქმა უნდა, ჩვენ და ქართული ხალხი ბიზნესმენიშვილს არ მისცემს. რაც შეეხება ეუთოს, ჩვენ გვაქვს წარსული მაგალითები ევროსაბჭოსთან მიმართებაში, თუ კი ადამიანს, განსაკუთრებით რუს პოლიტიკოს დარღვეული აქვს საქართველოს კანონი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ, ასეთი პოლიტიკოსი საქართველოს არაოკუპირებულ ტერიტორიაზე შემოშვებული არ უნდა იქნას. ანუ არ კომპრომისი არ არსებობს თქვენი გადმოსახედიდან, რომელიც შესაძლოა მე დარწმუნებული ვარ, რომ რუსეთის ფედერაციის პარლამენტში არიან ისეთი დეპუტატები, ვისაც ეს კანონი არ დაურღვევია და ამ ღონისძიების ფარგლებში მათ შეუძლიათ ჩამოვიდნენ საქართველოს ტერიტორიაზე. გამონაკლისის დაშვება ძალიან თუ უნდა მთავრობას და ეს მისი გადასაწყვეტია და სხვა საქმეა, როგორ შეხედავს ამას ხალხი. გამონაკლისის დაშვების დისკრეცია მთავრობას ისედაც გააჩნია დღეს არსებული კანონის ფარგლებში. და რა საჭირო არის ამ კანონის შესუსტება და ჩვენი სუვერენიტეტის კიდევ უფრო მორღვევა მე არ მესმის. და ბატონო გიორგი, დღეს თქვენ რუსეთს დაუკავშირეთ პარლამენტში განსახილველი საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტი, რომელიც ოჯახის დეფინიციას შეეხება. თქვენი პოზიცია როგორი არის? უნდა ჩაიწეროს თუ არა კონსტიტუციაში ის განმარტება, რომელიც უმრავლესობის მხრიდან არის ინიცირებული და თუ არ, რატომ? იცით, ის რომ ქორწინება არის ქალის და მამაკაცის ერთობა, ეს საქართველოს კანონმდებლობაში, კერძო სამოქალაქო კოდექსში, მრავალი წელია 2006 წლიდან თორემ ისედაც წერია. ეს კანონმდებლობაში ჩაწერა სწორედ ნაციონალურმა მოძრაობამ. ეს ამის გადახედვის შესახებ საკითხს არავინ არ აყენებს. არც ჩვენ, არც პარლამენტის 150 წევრიდან საერთოდ არავინ, არც რომელიმე ორგანიზაცია, საერთოდ არავინ ამაზე არ საუბრობს. ამ საკითხის ხელოვნურად ესეთი აქტუალიზაცია ემსახურება ერთადერთ მიზანს, რომ წარმოჩინდეს, რომ თითქოს ვიღაცა გთხოვს ამის შეცვლას. თითქოს ვიღაცა გთხოვს სხვანაირი აღქმის და მოდელის შემოტანას ქორწინების. რაც ასე არ არის, ხო? და ემსახურება აი მითოლოგიის გაძლიერებას, ლეგიტიმაციას, რომ აი ჩვენ იდენტობა უნდა წაგვართვან და აი ამ მითოლოგიაში რუსეთი გამოდის ბუნებრივი მოკავშირი, ხო? რაც ასე არ არის. და მეორე მიზეზი, რასაც ემსახურება, ეს არის, რომ ამაზე ბევრი ლაპარაკი იყოს და ამაზე იყოს ლაპარაკი. და არა იმაზე, რომ ბიზნესმენშვილმა არ შეასრულა დაპირებები, და არა იმაზე, რომ რა დღეში ჩავარდა ჩვენი ხალხი, როგორ შეთხელდა ჩვენი ხალხის ჯიბე, და არა იმაზე, რომ როგორ აღზევდა კრიმინალი და რამდენი ადამიანი იქნებოდა ცოცხალი, რომ არა ბიზნესმენშვილის მიერ კრიმინალთა გაფორმებული არიანსი და მსგავს საკითხებზე, რაც აღელვებს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას. მაგალითად, რატო არ იზრდება პენსიები 50 ლარით. თუმცა თუ კი იქნებოდა თანხმობა და არ იქნებოდა აზრთა სხვადასხვა, ალბათ საალბარგოც არ გახდებოდა და ძალიან ჩვეულებრივად გაევლიდა ეს პროცესი და მიიღებდნენ საკონსტიტუციო. უკვე წერია ეს საქართველოს კანონმდებლობაში. უკვე წერია, აი არ მესმის უბრალოდ. გასაგებია თქვენი მხრიდან თუ იქნებიან ის დეპუტატები, ვინც ამ ინიციატივას მხარს დაუჭერენ საკონსტიტუციო ცვლილებასთან დაკავშირებით იმ ჯგუფში, რომელიც დღეს პარლამენტმა დაამტკიცა, ნაციონალური მოძრაობის წევრები მგონი არ არიან. ნამდვილად, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის წინაშე დგას ბევრად უფრო მწვავე და მნიშვნელოვანი პრობლემები, ჩვენ ერთ პრობლემაზე ახლა ვისაუბროთ, როგორ ანიავებს ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობას და სუვერენიტეტს. ანუ არ იქნება ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ეს ინიციატივა მხარდაჭერილი, როდესაც ხდომაზე კენჭის ხაზი გავა? მოვიდეს კენჭის ხმამდე და მე ნახოთ, მაგრამ დღეს ჩვენი ქვეყნის წინაშე დგას ბევრად უფრო მწვავე და მნიშვნელოვანი პრობლემები.
ანუ გუნდში არის ჩამოყალიბებული პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით? მე ვფიქრობ, მე ამომზურავად გიპასუხა თქვენ. გასაგებია, დიდი მადლობა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი გიორგი კანდელაკი საუბრობდა რადიო მაესტროს პირდაპირ ეთერში. ჩვენ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ, უკვე გიორგი ვოლსკი იქნება ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე, ჩვენი სტუმარი და სწორედ ამ თემებზე განვაგრძობთ მასთან საუბარს.